How do we fall in love? Harder than a bullet could hit ya. How do we fall apart? Faster than a hairpin trigger. Don't you say, don't you say it. Don't say, don't you say it. Won't help, we will just break it. So shut your mouth and run me like a river. Show your mouth, baby, son, and deliver. Holy hands will make me a sinner. Like a river, like a river. Up and out, down upon the campus, working me to meal, waiting for a chance to pick your orange field. Up and out, up and out. I see a pearl form, a diamond in the rough. I see a bird soaring high above the thought. It's in your blood, it's in your blood. Underneath the storm, umbrella of saints. And takes away the pain. Up and up, up and up. It's saying we're gonna get it together right now. Gonna get it together somehow. Gonna get it together and flower. Oh, we're gonna get it together. I know. Gonna get it together and flow. Gonna get it together and go. Up and up. How can people suffer? How can people part? How can people struggle? How can people break your heart? Break your heart. Yes, I wanna grow. Yes, I wanna feel. Yes, I wanna know. Show me how to heal it up. Heal it up. Try and see the forest there in every scene. Angels in the model waiting to be free. Just need love. Just need love. We're gonna get it.
together somehow. Gonna get it together and fly. Oh, we're gonna get it together, I know. Gonna get it together and flow. Gonna get it together and go. Oh, and oh, we're gonna get it together right now. Gonna get it together somehow. Gonna get it together and flow. Oh, we're gonna get it together, I know. Gonna get it together and flow. Gonna get it together and go. Up and up, we're gonna get it together right now. Gonna get it together somehow. Gonna get it together and flow. Moving on, you seem to be a part, it hurts sometimes. And getting at all your thoughts are so strong.
myself in your holy water. And both my eyes just got so much brighter. And I saw God, oh, he is so much closer. In the dark, I see your smile. Do you feel my heat on my skin? Take off your clothes, blow out the fire. Don't be so shy, you're right, you're right. Take off my clothes, oh bless me Father. Don't ask me why, you're right, you're right. Take off my clothes, blow out the fire. Don't be so shy, you're right, you're right. Take off my clothes and bless me further. Don't ask me why, don't ask me why, don't ask me why. Remember those walls I built? Well, baby, they're tumbling down. They didn't even put up a fight. They didn't even make a sound. I found a way to let you in, but I never really had a doubt. I'm standing in the light of your halo. I got my angel now. It's like I've been awakened. Every rule I had you breaking. It's a risk that I'm taking. I'm never gonna shut you out. Everywhere I'm looking now, I'm surrounded by your embrace. Baby, I can feel your halo. You know you're my saving grace. You're everything I need and more. It's written all over your face. Baby, I can feel your halo. You're the only one that I want. Think I'm addicted to your light. I swore I'd never fall again, but this don't even feel like falling. Gravity can't begin to pull me back to the ground again. It's like I've been awakened. Every rule that you break, again. It's a risk that I'm taking. I'm never gonna shut you out. Everything I need and more. It's written all over your face. Baby, I can feel your halo. Pray it won't fade away. I can feel it.
I can't pin you down. What's going on in that beautiful mind? I'm your magical mystery ride. And I'm so dizzy, don't know what hit me, but I'll be alright. My head's underwater, but I'm breathing fine. You're crazy and I'm out of my mind. 'Cause all me loves all of you. I love your curves and all your edges, all your perfect imperfections. Give your all to me, I'll give my all to you. You're my end and my beginning, and even when I lose, I'm winning. 'Cause I give you all me, and you give me all of you. Oh, give me all. Loves all of you. I love your curves and all your edges, all your perfect imperfections. Give your all to me, I'll give my all to you. You're my end and my beginning, and even when I lose, I'm winning. 'Cause I give you all. You give me all of you, and I give you all of me, and you give me all of you. All
as it goes. Someone told me I should take caution when it comes to love. I did, and you were strong and I was not. My illusion, my mistake. I was careless, I forgot I did. And now, when all is done, there is nothing to say. You have gone so effortlessly. You have won, you can go ahead, tell them all I know now. Shout it from the rooftops, write it on the skyline. All we had is gold now. Tell them I was happy and my heart is broken. All my scars are open. Tell them what I hoped would be impossible. Betrayal is worse. Broken trust and broken hearts. I know. Thinking all you need is there. Building faith on love and words. Empty promises will wear. I know. And now, when all is gone, there is nothing to say. And if you're done with embarrassing me, on your own, you can go ahead. Tell them all I know. From the rooftop, riding on the skyline. All we had is gone now. Tell them I was happy and my heart is broken. All my scars are open. Tell them what I hoped would be impossible. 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 Someone told me I should take caution when it comes to love. I did. Საუბარს ღმერთთან, ომი არ ხუჭებს თვალს. მე ისევ მიყვარს ფანდურის ხერხვა, ისევ ვაშენებს ახლს. და მე ნაწრები როცა ვართ ერთად, ვერ დაგანებებ თავს. თუ დაიჯერე მოვა, დაინახე და გაიგებ ხმას. სიყვარულის დროა, დროს ნუ გატან ქარს. თუ დაიჯერე მოვა,
მოვა დაინახე და გაიგებ ხმას სიყვარულის დროა და მე ვერ განებებ თავს La rose au jardin se flétrit Le vent vibre comme une voix Le cœur va-t-il se radurcir Mon souvenir c'est toi Le soleil au ciel assoupit Est une grenade de soie La plaie va-t-elle s'adoucir Mon souvenir c'est toi Soplis tsutebis stumrebi rogoart Kaumatsgari gzis Kualuebis shemdek tsuimaro mova Молодиши варт мзис Сасаулия ховели цами Сасаулия мзе Сасаулия мица да цхали Сасаули харше Дай джере мова Дай нахе да гайгеб хмас Сихо арули здероа да ше И повни мас Дай джере мова Дай нахе да гайгеб хмас Сихо арули здероа Мешен вер ганебеб тас ასე ბევრია დამოკიდებული თუ როგორ წაიყვანს ჩვენს დღევანდელ საღამოს.
Համադրողումատ վատան գոչաս նայխ պատվիան, թանատ համադրվի դեղովեղով, Մարդիոնի սպրիդան, բատոնի վիրսա պիրտախիան, Սամսատ է բատոնի վիրսա, սախարս, թա բոլոս, բատոնի գուջունա չիկաշուվա, Ակսանդիվիտ, եխլա Հոբեր գավակետոց, թամատաս, թանը թամատեց, ոսերով ստումրեց վինց հայակչենի, սիձը պատաս դիսիմարոս վիսիարեց, էրդի կարգի գեմրիելի, ովացի էլի շեմ ու կրացտա, կաղութվով վիկրովոս թամատաս, շեմիս լիատրու արա Zámkonva, Zana, Teodeli, Sucha, Priat, Vyšilovaný Aris, Adejšu Lebus, Oďachy Swiss, Ben Didiat, Didi Pati Vimego, Ro Ajam Sucha, Sem Agdiskan Zone, Upili Vam, Ej Doma Gubas Mohon Sedem, Baton Oďachy, Upros, Baton Dariens, Ta Čemtani Tat, Že sa vám sem Daulosom, Čems, Գերդի խով հանդամիան, սա, չեմ ու ուղտեղ ուղտեղ ուջան, դամ նատոնով իրզա, մինդա դագլոսը թասևետ խույն, մեծ մա դագլոսում, ռագախանով, ռագածլի էրոտ, ես հեղոնելի սուպրավում, այսը կավակ է դտրով Դիդի մոտուրեմիս, դիդի միսեսեմիս, պրոբլեմեմիս, շեմտեք, ոտի երդեն, ոլ ամ գավշան, ոտ խեմիտա մորիլ խիտոտ կարգատոտ գեմերի եմ, ամջարշի, դա չյանի բատոնի, ամջարշի սուխրսի, դարիելի, բետրիելի սիկնվա� Համոդրողուլատ կավից ուտարը ագիտիս սվելուպած չեմ ուկարգեպով ուտիտկանույախ իրվելի սատղեցելով, իրվելի սուպի սատղեցելով, որդի սիտկվելուտա ուպնի սատղեցելով, չու են սամկրնի Չու են սամկրնի շվիլը բիվարը, մարդպատիտը բիվարը, չու են սամկրնի շվիլը բիվարը, Չու եմ կավս ուսար մազարի ուպս ինդվանեսի լոսվելի չու ենի կերնես, սուրլիատ կատարգոս պատրիան գիլիա միով։ Միլիա չեսապան ուսար լոգոր սեղան ծամը ուտի ետ պեղծեն տա դավլոսը չու ենի պատրիակիսը Հուտեղա, չվենց հետ ուղկ է հանաս, հետա ուանգրավի սիկետիս ոլուտի շիվարդ կիտեղ, կարձմոր է ուլիվար ակսուպրաս է իկտեղա, ուանգրավի ադամիանի ռոմբեմիս ոջախիս նատրիաս ուզանդեղա բատրիակի, թունդած հանստիս, Ուամրավի սիկետիստա, ուամրավի կարգի ուներիս հումթանի։ Կավոլոց ուտշումի պատրենքի ուսուրոտ, կինել է կինել հավալի դավատեմիս հեմի, սոլանիսի ոտխոզաց հացալիշի ուսուրա, դա կինել ուամրավի միսի դավատեմիս Գյեզախիս, մողզանդիտ, մողզանդիտ, մողզանդիտ է չվենց չես ամամիսած խոնա կավի շուտոտ եկնսիսկեն, ավի հոտ կեզի եկնսիսկեն, կա մի հոտ է, մի մար թեպենի, միսի հոսիսկա, նամե միսկա, դա այն, խոյլա գերթմանդ Չու եմ սավուրով դիտ իսով դիսով չու են տրադիսի եմ չու են սախարձորոս է, կա մոնդի եղլա կավի խսնատ գոլում դետա, չու են իկվեղանա, մարդրս հետքրուն իկվեղանա,
უამრავი პრობლემები, უამრავი ომები, უამრავი მოგლეჯილი მიწების, მოგლეჯილი კლავების, დღესაც ომში ვართ, ჩემო კარგებო, დღესაც ბრუნჩი ვართ, შიდობა რეალურად რო ვთქვა, კი შვენთან არის, აი ეხლა აქ, მაგრამ მთლიანად საქართველოში არ არის მშვიდობა. ენგურს გაახმა, ცხინვალში, იქ ყველას თავისი პრობლემები გაქვს. რომელი პრობლემების ჩვენ თუ იქ არ ჩავედით და იმათში არ ჩავიხედეთ, ისე ვერ ვხედავთ ამ პრობლემებს. რეალობა არის ეს. მოდი ჩვენი ქვეყანა, ჩვენი საქართველო, ვისურვოთ ყველა ჩვენ დაგანმა, ყველა ქართველმა. გადინება ხდება ქვეყნიდან, ძალიან ცუდია. ირიქით აქეთ მოვიწვიოთ, აქეთ მოვიდნენ ადამიანები ჩვენ ქვეყანაში, აქეთ მოგვეფებენ, აქეთ ჩაგვეხუტონ. ჩვენი საქართველო, ჩვენი ბეთქროლი საქართველო დავუძოთ, ჩემო კარგებო. აბა საქართველო, საქართველოს დავუმოძოთ, ჩემო კარგებო. გვიყვარდეს, დავაფასოთ, მივუტოვოთ, მოვეფებოთ, ჩავეხუტოთ ყველა ქართველმა ერთმანეთსა, სიყვარულით, რა თქმა უნდა, აშენდება ქვეყანა და ახალ ქვეყნება არც დანაკარგები და არც პრობლემები. მე შეიძლება სიტყვა გამიგზელდა. მეტი ოვაცია, მეტი დასმი! სიტყვა დაძას! ფელის მოწერის ცერემონიალი გაიმართება, მე წამას გადავცემ მიკროფონს. ეს არის დღეს ყველაზე ზუსტად ასოფის მკებლობით ცალსე, სიხარული ცალსე, ბედნიერებით ცალსე და ეს დღე უნდა იყოს დასაწყისი ყველაფერი კაცის. მოკლედ, ჩვენ ჩვენს კარგებს ირაკლის სოლად ამის მომსრე, ამ ცხინვალების მომსრე, ამ
ხელის მოწერა თან ოფიციალურად იურიდიულად თან ქორწილი თან ეს პროდუქტები რავი ზიშიათია ისეთი განმოვებაში ვარ მე დღეს და ალბათ რავი მეთქოს შეიძლება დაწყო ყველა არა მაგრამ ვიღაც უკაცრები იყოთ ეგეთ სიტუაციაში მე მინდა ეხლა ზუსტად ის პერიოდი არის ჩემო დარგებული აი ბორი ის აბორიგის ასფის მინდა ცოტა დიდი სასპენსები გვიდგას ჩვენ სუფრაზე და ყველა აი ამ სასმისით შევსვათ ჩემი ირაკლის და მარიამის სადღესები რა ველოდებოდით, გელოდებოდით ჩემ ირაკლი. მოკლედ, რავის დავთვერით უკვე. და ახლა ნამდვილად მოვიდა ის მეტნიერი დღე, როცა მოკლედ ადგა ჩვენი ხრიდან თქვენი სადღესებო თქმა, თქმის დრო. მე ახლა ხედავდი ჩემ ბატონ დარიელს და ცრემლები მოდიოდა და აი ეს იქნება მაშინ, როცა შენ შენი შვილის ქორწილში აი ესე დამდგები და უყურებ შენი შვილის ბედნიერებას. ასევე დამეთანხმება მარიამის, რომ ეს ასე ეს დრო მოვა და თქვენს ასევე ცნობებიც ახმე ხედავდი მხოლოდ ტარიელს და სხვისა და აქ არაფერი არ არის სხვა. გასასახი ცნობები იყო ეს სიხარულის ცნობები. აი ეს ცნობები არის უბრალოდ ის ასას რაც ბედნიერებას მოაქვს და ეს ბედნიერება მოუტანეთ, მოიტანეთ თქვენ შემოკარგებო, მოგვიტანეთ თქვენ ყველას აქ დამსვენე საზოგადოებას, აი ამ თქვენს კეთილის სულელებს, ეს არის ნაღები ხალხი, ვინც თქვენს ირგვლივ არის ახლა ამჟამად და წველიგულით გისურვებს ყველა აი ამ სულიდან უამრავ სიხარულს, უამრავ წარმატებას და უამრავ სიკეთეს ხოვებაში, სიკეთის კეთება. ეს არ არის მარტივი საქმე, ცოტა რთულია, მაგრამ უნდა გადალახო ყველაფერი და აკეთო სიკეთე. მე პატარა რჩევებსაც მოგცემ, ეს თუნდაც ჩვენში აი ეს მარტივი ძალიან პატარას რა. არ არის მარტივი ცხოვრება იმის გამო რომ აი თუნდაც აი ვისხოვრო, პროსტა უბრალოდ დღეები გატარო და წლები და თვეები დაითვალო, ეგ არ არის მნიშვნელოვანი. იმ წლებში და თვეებში თუ რას აკეთებ ადამიანი და რა მოღვაწეობას ეწევი და გაივლის მომავალი ახალი წელი შემოგიერთება, კიდე მომავალი ახალი წელი შემოგიერთება და უკან მოიხედავ და რა გავაკეთე? აი იქ იქნება რომ გადმოიხედავ ჩემო ირაკლი და მარი, აი იქიდან გაგეკეთები და ანალიზი თქვენ რომ აი წინა წელს აი ეს გავაკეთე, ის გავაკეთე, ის გავაკეთე. ჩემო ძილფასებო, შემოგიტრიადები თქვენს ასევე და მოდით ერთმანეთს ფელიგულით რა თქმა უნდა ყველა მომართული ვართ, საიმისოთ და ველოდებოდით ჩვენს ძიზებს დაძაც. აი ამ ცხირვალე დღისთვის, აი ამ ცხირვალე წუთებისთვის, აი ახლა რა წუთებიც მიმდინარეობს. ეს წუთები იქნება მათ ცხოვრებაში ერთ-ერთი როგორც დაბადების დღე, აი ესეთივე აღსანიშნავი დღე. დამეთანხმებით ყველა ამაში და უსუბოთ ჩვენს მეფე ბადაზას, ირაკლის და მარიამს უამრავი სიხარული, უამრავი შვილები, უამრავი სიკეთის კეთება ამ ქვეყანაზე, არა მარტო თქვენთვის, სხვისთვის, სხვებისთვის, ქვეყნისთვის, მეგობრებისთვის, მეზობლებისთვის, ერისთვის და ასე შემდეგ, ჩემო კარგებული. დაგლოცოთ უფრო, დაგახაროთ, დაგაძლიეროთ. თქვენ სიხარულში და სიკეთეში ჩვენ ყველა ჩვენი აი ამ სოფლის აი ამ სოფლის აი ამ ჟამებს ყოფილები, ყოფილყავით უბედნიერესები თქვენი გადადგმული ნაბიჯით, თქვენი გადადგმული სიკეთებით. დაგლოცოთ უფრო და გაგაძლიეროთ. ისეთი სიმბოლოა და სიმბოლოა.
რომელიც დიდი ხნის განაცხადი იყო. პლასტიკა ის ჩითობა და შუბალობა და ძალიან გახარებული ვარ. მე როდეს ხაურობა და დაბენობა ისეთი შეხება არ მოკლებოდა საქართველოს. ჩვენს მიწას, ჩვენს ხალხს, ჩვენს ადამიანებს ხაურობას. დაბლობს აღშვილებო. ყველა დიდავით, ამრავდი, ქეიხანი. ავას დღეს გიყვარხეთ 11000 შუბალი. საქართველოს ფრიცხოვის ბაჭია და მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ. ამ სიკეთე და ამ შეხაურობას დავით. იხარეთ და გამარჯვებით ხოლმე. დიდი მადლობელი ვარ. დაიცემო შეგოდილო ხარ. ძირფასო პატივცემულოს უნდა დიდ მადლობას მოგაცემენ პირველ რიგში მოგზაურებისათვის ჩვენი ბედნიერების გაზიარებისათვის გამოჩვილი ვიყავით და სულ არ გამგებში შეხვდებით დაგლოცვა მარიამ დაგვეხარებინა ჩვენი მშობლები ეს დაფასება გადაგვეხადოს და რავი ყოველივე კაცს ისურვი მე და მარიამა დღეს გადავდგით ნაბიჯი უსასრულო ბედნიერებისაკენ და თქვენთან ერთად ყოფნა ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია გაგიმარჯოთ და გაიხარეთ მადლობა მაგრამ ამ სიხარულს
ტკივილის მოყვება ცხოვრებაში. ჩვენ ამ ტკივილის მონაწილე ვართ ყველა ცხოვრების მასაზე. არავინ არის ის ჩვენ ამ წუთს აკავა თვალზე სადვიქნებით. არავინ არის ის ეგ და როგორც ბატონი ტარიელი ზეგანს რემლებს გამოხატავდა თავისი შვილების ყურებით და ასევე ამავდროულად რა თქმა უნდა ალბათ კალბატონი ბატონო გვიყურებს იქედან და ხედავს თავისი შვილების მეფიერებას და იმასაც რემლები მოდის თვალებზე და ამ რემლებს ვერ ხურია შობლები რომლების არაყავთ ჩვენს მეფე ბატარძას კალბატონი იამზე და ბატონი ბუნდო. რა თქმა უნდა სხვა ელფები ეხმებოდა ყველაფერ ამას შეიძლება დიდად ვერაფერი ჩვენთვის მაგრამ შვილებისთვის აბა გადავიხედოთ ვის მეფე ბატარძალი არის ეხლა მამის გვერდით რო დედა არის და დედის გვერდით რო მამა არის. ძალიან იოდეს ჩვენ შეიძლება გული და ვთქვა კიდევაც ყველას მაგრამ ვერც ვერაფერს შეგვიძლია ჩვენს ცხოვრებაში ერთადერთი რაც შეგვიძლია ჩვენ რაც შეგვიძლია უთხრათ ჩემს ირაკლის და მარის უსურვოთ უსურვებ რა თქმა უნდა უამრავ ბედნიერებას უამრავ სიხარულს და გამხნევებას იმისა რომ გრძნობა ის რომ ამა არის არაცავს არდაცული ყავს და ირაკლის დედიკო ეს გასაჭირი სულ სიხარული და ხილი და ბედნიერებით შეეცვალოს მას ორჯერ და ათჯერ და ათასჯერ მეტად ხოჩამი მეტად მოლოდიში მომავალი სიკეთისა მონდომებული ცხოვრების ჭირში უკეთესი სიტუაციების შექმნა როგორც პირად ცხოვრებაში ასევე საზოგადოდ თავისი მეგობრები იქნება ნათესავები იქნება თუ აი სადაც ირაკლი და მარი შეხვდება მარტო ოჯახის შექმნა რა თქმა უნდა ეს არ არის უბრალოდ ოჯახის შექმნა ოჯახი რო იქნება იქ უამრავი პასუხისმგებლობა უამრავი მტერი მოყარე ყველასთან დაცვა შენი თავის შენი ოჯახის შენი წრის და ასე შემდეგ ამ გამსვლელად ყავს შვილებს მშობლები და ეხლა გადავხედოთ ჩვენ და ნახევარი მშობლები ყავს ჩვენს ირაკლის და მარიას ასე ვთქვათ რა დედა და мама. ჩემო გარკვეულად. აუცილებლად. ეხლა არ ვიცი, არა გვაქვს თემოდელი პანდემიის ნული სიტუაციები და გამომდინარე ჩვენ ვერ მოვითხოთ კიდევ და კიდევ კიდევ რაღაც განსხვავებულ სასმისებს და რაღაცებს და აი წეღან გასასმის და შევსვით. აი იმ სასმისით შევსვათ ქალბატონი იამზეს და ბატონი გონდოს ზონის აღზევებს. ასხოლოს ხმერ ჩამოტარილი ზე ჩემი მეუღლე ხმერმა დაგინაცოს არის ყველა სიტყვა ექნება ყველა სისეთება და ეს ჩემი ბევრი სიტყვები რა თქმა უნდა დიდ დროს სწავლობთ დიდ დროს სწავლობთ და ასევე ჩემ მარის მიდა мама მოგურზეა ხმერმა აკოფოს ბატონი ბონდოვის ხალავა ჩემო მარო შენი მამიკო განათოს უფალ მარბათ ისინი ავის გრძნობე თუ კი რა თქმა უნდა თუ კი არა არსებობს იქონეური სვეტიერება და ისინი ალბათ იქაც დაგათესავდები და ალბათ იქაც იქნება ყველაფერი ისა და ღმერთმა ასხოს მხოლოდ გარდაცვლილი მშობლების აღზევა ჩემო ძვირფასეო ზუსტად მიდა აი იმ კაცის და იმ ძვირფასი ადამიანის გემრიელი კაცის აი აქ რომ მოდის აი ამ კაცის აღზევები და შევსვა ეს კაცი არის ფუძემდებელი ჯერი ირაკლის არიამის ქორწილის ამ კაცმა ისე იმა ზეიმობს დღეს ბოლოდიში იყო მთელი მისი ცხოვრების მანძილზე რომ თავისი შვილი ენახა მეუღლესთან ერთად საზედროფლო კაბაში გამოწყობილ გოგოსთან ერთად ენახა მისი ქორწილი ენახა მისი ბედნიერება და მას სტუმრები ხოლოდა ცხოვრების ყველა ცხოვრების შვილები ვართ ამ ქვეყნის შვილები ვართ და ყველა მივდივართ მოვდივართ ერთმანეთთან ქორწილებში ხინებში ჭირებში რა ვიცი ყველგან და ასევე ჩემ ტარიელებს ისაც სურვილი რა თქმა უნდა მთელი ცხოვრების მასზე ქონდა რომ მასთანაც ყოფილიყო იგივე სიტუაცია და მასთანაც მოსულიყო ეს საზოგადოება პანდემიის
გამოს შეიძლება ეს ცინე რაოდენობრივად შეკრებილი ადამიანები ვართ, მაგრამ შეიძლება უფრო მეტი ხოფილიყო და ლოგიკურად და რეალურად ეს ეცეკნებოდა, მეტებოდა კონსულები 300, 400, 500 და ასე შემდეგ. მაგრამ ახლა ნამდვილად ვიცა ვარ და ყველა ნაღები ადამიანები ხავს პატონტარიელი მზიას მოწეულები და მე ამ ჭიქით მიდა ზუსტად წევახანდელი სრემლები კიდევ და კიდევ, რომელიც მას მოსდიოდა თვალებზე ეს სიხარული სრემლების მომდინება, აი ეს სრემლები მიდა მოგილოსო ჩემო ტარიელბიზია. ანალოგიურად მიდა მიულოსო ჩემო მარი შენი დედიკო სატრიზოლო მიდა, ჩვენი მარიამის, ჩვენი პატარძლის დედიკო სატრიზოლო მიდა, შევსო რომელიც ალბათ იქედან გვიყურებს და ხედავს თავისი შვილის ქორწილს, აქედან ჩვენ შევთვალოთ, რა თქმა უნდა, ქალბატონ მადონას ბედნიერება, სიხარული მისი ბედნიერება არის მის შვილებში, მის მომავალში. იმისთვის ვწვალობს ადამიანი ამ ქვეყანაზე, რომ თავისი შვილებს, თავის მომავალ თაობას რაღაცა დაუტოვოს, რაღაცა კი არა სიკეთე დაუტოვოს, ბევრი კარგი დაუტოვოს. მისათითებლები უნდა იყვნენ მშობლები ყოველთვის თავისი შვილების მიმართ და ზუსტად აი ესეთი მისათითებელი კაცი არის ჩემო კარგებო, ჩვენი ტარიელი ბიცია, რომელიც ახლა მე გვერდს მიშვენებს აქ ეს დასავით კაცი და ანალოგიურად ქალბატონი მადონაზე. აგმოსა ჩემო ტარიელი ბიცია, შენ ართლაც ისეთი ადამიანი ხარ, შეიძლება ყველა არ ისე, ვინც გიცნობს ყველასთვის საუკეთესო პიროვნება მზადდება. შენ ხარ შობელი, შენ ხარ შემოქმედი, შენ ხარ სიკეთის მკეთებელი, სიკეთის ფესოლი ადამიანები. შენი პირიდან მე არასოდეს არ გამიგია, ბილწის სიტყვა არასოდეს არ გამიგია, ცუდი პირი კი ყოველთვის კარგი, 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 სიყვარული, სიყვარული, სიყვარული. აი ესეთი შვილი ყავს შენ, აი ესეთი ძალი შეიძინე შენ დღეს და აი ეს ზეიმი, აი ეს სიხარული მიდა პირადად შენ მოგილოცო და ქალბატონ მადონას მიულოცო. ელიც ველიკული. აბა ამაში შემომიერთდება ჩემი მეგობრები, ჩემი გვერდით მდგომები, ბატონი გუჯა, ბატონი ბირსა და ჩელი საზოგადოება. აი ადამიანი ვინც უნდა დავლოცო ჩემო ზრდასებო, ჩვენი სიძე ბატაზმის мама, ეხლა ეს ჩემი ტარიელბიზია. ამის შემდეგ იქნება მარიამის мама, იგივე როდი мама, რომელიც შეასრულებს რა თქმა უნდა მამის მოვალებას, სულიად მსჯულობით ვერ შეასრულებს, მაგრამ აი мама, რომელიც მას აკლია, აი მოვალებას რაღაც ნაწილში შეასრულებს ტარიელბიზია. დარწმუნებული ვარ მე ამაში, ეს ისეთი ადამიანი არის და ალბათ ესე იქნება, ქალბატონი მადონას შეასრულებს და შეახსენს ირაკლის კივილს, რაც მის გულში აფსებობს რა. და დავლოცოთ ჩემო კარგებო, აი ცოცხალი ადამიანები, ცოცხალი მშობლები, რომლებიც ზეიმობენ დღეს დავიანთი შვილების ბედნიერებისა, მერთო დავლოცოთ და გაახაროს ქალბატონი მადონა და ბატონი კარიელი. Thank you.
Ах, рагац деба ехта рагацас гваткуве гоецела десени. Албат воцебовები არიან, თორე ესე რანაირად ცეკავე, ხო? ჩემო ირაკლი, ჩემო. ჩემო. მარი, მე ახლა აი ახლა რეალურად ქეთქვით, ახლა არ დავიწყებ შორიდან კითხვა სახელებს, პირდაპირ კითხვა, ხოლმე სახელებს, აა, აი ვიცი, მე ზოგადად მე თქვენი შინაურები კითხვა. თქვენ ნათია, ნათია და ტიტე, ტიტე, ბატონი ტიტე და ადინოსები ჩვენი დაიკო ფათიები და დავლოსები. ამათმა უნდა დავლოსოს. ამათმა უნდა მოუნათლოს ირაკლის და მარის შვილები. ამათმა უნდა იარონ ყოველთვის. ამათმა უნდა აიღოს ის დიდი პასუხისმგებლობა, რომელიც თავიდანვე დავიწყეთ უფლის სამეცნიერო და უფლისნებით მოხდა ეს ყველაფერი. შეუღლება და უფლისნებით არიან კიდე თათია და ტიტე დღეს ჩვენი ირაკლის და მარის დანაგვერდით მდგომები, მეჯვარეები, ხელის მომკიდეები. აგლოცოთ უფალმა, დაგაცნიეროთ, უამრავი მოსანათლი ხოლოდე თქვენ ცხოვრებაში, უამრავი ნათლული ხოლოდე, უამრავი არა, იმდენი რამდესაც შეძლებ, იმდენი რამდესაც მოგცემთ უფალმა თქვენ შესაძლებლობას, მარტო მოინათოს ადამიანი ეს თემა არა, მოინათოს და უნდა ყურადღება, უნდა მის მოსვლა ურთიერთობა, გარდა მაგისა აბსურდულია ყველა ნათლობა, აბსურდულია და აი არაფერი, არაფერი არ არის რა, არაფერი არ არის. გაატანეს ხალხს, აი ესე შეძლებით იმდენი რამდესაც შეძლებ. მერთად აღლოცით, მერთად გაგახაროთ და მომავალ წელს ჩვენ ისურვოთ ჩვენს ირაკლის და არის თავიანთი შვილების ნათლიები ყოფილიყვნენ თათია და ტიტე. აღლოცოთ მეჯვარეები ჩემს ძვირფასებულებს.